სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტები მასაზე გაბუნია მხარდამჭერი ორგანიზაცია კრწანისი და არსეს. ახალგაზრდებმა ორგანიზაციის პრეზენტაცია პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში გამართეს. შავი ზღვის უნივერსიტეტის სტუდენტის მარია მახარობლიძის განცხადებით გაბუნია მხარდაჭერა მისი ახალგაზრდების დასახმებასთან დაკავშირებული კანონპროექტის გამოგაცვლას. კრისტიანდემოკრატიული მოძრაობის კრწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში აპირებს პარლამენტში შეიტანოს კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს საჯარო და კერძო ორგანიზაციებისთვის სავალდებულო კვოტების გამოყოფას, რის შედეგიც გაბუნიას განცხადებით ახალგაზრდების დასაქმება იქნება. Ratom Zaza Gabunia, imitorom Zaza Gabunia aris ertaderti politikosi, romelmats tavis saarchiono programashi akcenti gaaketa. Akhlagazdebis dasakmebis zalian mishnolovan gzaze, es aris kotirebis sistema, romelits avaldebulebs kerzo da sajaro kompaniebs akhlagazdebis dasakmebisatvis adgilebis gamoqopas da es chventvis akhlagazdebisatvis titoul chonganisvis aris zalian mishnolovani. Chemtvis titoeuli adamianis da gansakutrebit akhlagazdebobis თანადგომა, მითუმეტეს ასე ორგანიზებულად, ორგანიზაციულად არის განსაკუთრებული მნიშვნელობის. ამიტომ მე მაძლევს იმეც ძალას და სტიმულს იმისა, რომ მე შევძლებ ამ დასახული მიზნების, ასე ვთქვათ, განხორციელებას და გარდა სტიმულისა ეს ჩემთვის არის ვალდებულება.